მე მხატვარი ვარ და მიყვარს ხელოვნება. თვალს ვადევნებ და ვეცნობი საქართველოსა თუ მსოფლიო კულტურის მნიშვნელოვან მიღწევებს. ვაანალიზებ ისტორიას და ვავლენ საინტერესო ფაქტებს. ამ სფეროში არსებულ პრობლემებს და ვესაუბრები თანამედროვე არქიტექტორებს და მხატვრებს. კითხვებს უსვამ კურატორებსა თუ კრიტიკოსებს. ვისმენ პროფესიონალების და ფსიქოლოგების აზრს. ჯერა, რომ ჩვენი შვილების განვითარებაზე ხელოვნებას დიდი გავლენა აქვს და მსურს გავაცნობათ ეს საოცარი სამყარო. მე მაია გაგაბაძე, ყოველ შაბათს 18 საათზე საავტორო გადაცემით კონსტრუქცია ვისაუბრებ ხელოვნების სამყაროს კულტურაზე. რადიო საქართველოს ხმა, შაბათს 18 საათზე კონსტრუქცია. მოგესალმებით, რადიო საქართველოს ხმის პირდაპირ ეთერში მაია კაკაბაძე საავტორო გადაცემით კონსტრუქცია. საინტერესო ფაქტები ხელოვნების ისტორიიდან გადაცემას საშუალებას გაძლევთ პირდაპირ ეთერში მოისმინოთ, დასვათ თქვენთვის საინტერესო შეკითხვა და მიიღოთ პასუხი სტუმრებისგან ნომერზე 07 90 20 23 03 მობილური ოპერატორიდან და უმატეთ 0. ასევე ჩვენი Facebook გვერდი საქართველოს ხმა 7-9 საშუალებით შეგიძლიათ მოგწეროთ თქვენი შეკითხვა. ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარია ბატონი ჯუმბერ ბეჭვაია, სამხატვრო აკადემიის სამრეწველო დიზაინის მიმართულების ხელმძღვანელი, ასოცირებული პროფესორი. მოგესალმებით ბატონო ჯუმბერ, ყოველთვის ძალიან მიხარია თქვენი მოსვლა ჩვენს რადიოში. ძალიან კარგი. ბატონო ჯუმბერ, ჩვენს მსმენელებს ვუთხრათ, რომ ჩვენი დღევანდელი გადაცემის თემა სხვა რა თუ არა დიზაინი. მისი არსი, მისი გლობალიზაცია, პრობლემები, რა ხდება მსოფლიოში ამ ხრივ და მოდი დავიწყოთ. თქვენ ძალიან ხშირად გაქვთ კათედრაზე ძალიან ბევრი ნოვატორული იდეა, რასაც ყოველ შემთხვევაში ცდილობთ რამდენად ტექნიკურად მოყვებათ ძალები ამისი, მაგრამ ცდილობთ ფეხი აუწყოთ მსოფლიო ტენდენციებს და მოდი გავიგოთ რა ხდება ამ ხრივ საქართველოში, რა არის დღეს ჩვენი დიზაინი, რას წარმოადგენს. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, ძალიან სასიამოვნო და პატივი აქვს ყოფნა. მე თვას ვადევნებ თქვენს რადიოს და მინდა შეგაქოთ, შევაქო საქართველოს ხმა ზოგადად და კონკრეტულად კონსტრუქცია მინდა შევაქო და ჩემი პატივისცემა გამოხატო. ძალიან მაგრები ხართ და მომავალ წარმატებებს გისურვებთ. დიდი მადლობა ჩემი მოწვევისთვის, ამდენი ვთქვათ რაღაცა დაძაბულობების შემდეგ, რომელიც გამოწეული იყო არჩევნებით და ამდენი რაღაცა პერიპეტიების შემდეგ, ალბათ დადგა დრო რომ ვისაუბროთ ხელოვნებაზე, ვისაუბროთ დიზაინზე. ხო, აი თქვა დაიწყო სამთარი, ცოტა მოგუშული ამინდია, საღამოა და მე დიდი იმედი მაქვს, რომ განსაკუთრებით ახალგაზრდები და შეიძლება ჭიქაღვინოთი ხელშიც თუ გვერდით გვისმენენ და ერთად ვიმჟელოთ, ერთად ვიკამათოთ, განვსაჯოთ და შევეხოთ ისეთ უფრო ფაქიც და თქვა და ვთხოვოთ, რომ ჩაერთონ გადაცემაში მსმენელობაში. კი, განსაკუთრებით ვთხოვოთ, რომ ჩაერთონ გადაცემაში, იმიტომ რომ ჩვენ ვიც ახლა ლაივში გვიყურებს Facebook-ით, დაინახავს, რომ არანაირი წესრიგი მომზადებული ტექსტები არ გვაქვს, არანაირი წესრიგი შეთანხმებული რაღაცა სანგარიშო მოხსენებები არ გვაქვს ბრჭყალებში, არამედ ეს არის ცოცხალი საუბარი, ეს არის თავისუფალი საუბარი და ის იმისთვის, რომ ჩვენი საუბარი შედგეს საინტერესოდ და ლამაზად, სასურველია იყოს ინტერაქტიული, მათ შორის კამათით, მათ შორის ერთმანეთის აზრების გაუზიარებლობით, ეს ჩვეულებრივი ნორმალური პროცესია და ძალიან საინტერესო, უფრო საინტერესო ხდის მსჯელობას. იმიტომ რომ სიმართლე შეიძლება ერთი არ იყოს და იყოს იმდენი, რამდენის არის მსოფლმხედველობა, რამდენის არის პოზიცია, რამდენის არის ვთქვათ დამოკიდებულება, გაგება. ასე რომ ძალიან დიდი მადლობა ამისთვის, ყველაფერი ამ საშუალების მოცემისათვის და ნუ მაშ დავიწყოთ დიზაინზე. ჩვენ სხვადასხვას ქონია დიზაინზე საუბარი, დიზაინის შესახებ და არ მინდა რომ რაღაცა გამეორებები გამოგვივიდეს, გასაგებია რომ ამას პირდაპირ არავინ არ აკონტროლებს, მაგრამ მე მინდა დღეს დიზაინი უფრო გავშალოთ, უფრო მივცეთ მასობრივი და გლობალური სახე, ვისაუბროთ ზოგადად
პირდაპირ და გადაწყვეტილობით დიზაინზე და დიზაინზე როგორც მეტაფორაზე ვილაპარაკო თქვათ სამყაროს მოწყობაზე, ბუნების მოწყობაზე, თქვათ ხელოვნებაზე, კულტურაზე, ხელოვნურ გარემოზე, ბუნებრივ გარემოზე და ეს ყველაფერი საბოლოო ჯამში ინდუსტრიული დიზაინის კონტექსში რომ საბოლოო ჯამში ჩვენი კონტექსტი არის ინდუსტრიული დიზაინი ოღონდ გაფართოებულ არეალით და განზოგადებული მნიშვნელობით. მე შეიძლება ესე ვილაპარაკო ჩემო მაია, ჩემო ქალბატონო მაია და თქვა გარკვეული ის იყოს ეს მოსაწყენი და მოსაბეზრებელი და თუ თქვენ ჩათვით რომ ჩემი დინამიკა მაინც და მაინც საინტერესო არა ისეთ ჩამერთეთ და მაშინ მოდი გადავიდეთ კონკრეტულად თემაზე. ჩავერიოთ და ესე გადავიდეთ კონკრეტულ ნუ ახლა კონკრეტიკა როგორია? ჩვენი კონკრეტული თემა მე მაინც მინდოდა ყოფილიყო თქვა ინდუსტრიული რევოლუციების კონტექსში, რა ხდება მსოფლიოში, რა არის მოსალოდნელი, რა თქმა უნდა, საბჭოთა დიზაინის დღევანდელი თვით რა ხდება ამ ეტაპზე მსოფლიოში? კი, ახლა ჩვენ ვილაპარაკებთ ზოგადად ტექნოლოგიურ ტენდენციებზე, მაგრამ ეს ყველაფერი როგორ არის ასახული, ვთქვათ, მე საბჭოთა დიზაინზე და ზოგადად ინდუსტრიულ დიზაინზე. დავიწყებ იმით, რომ დღეს არის ფართოდ გავრცელებული ესეთი დამოკიდებულება, რომ თითქოს ტექნიკა და ტექნოლოგია ისე სწრაფად ვითარდება, რომ მალე შეიძლება ამას საშიშროება შეუქმნას კაცობრიობას და გეომეტრიული პროგრესით იზრდება ახალი აღმოჩენები და ახალი ტექნოლოგიური მიღწევები. აი ახლა ერთი საკამათო რაღაცა მინდა ვთქვა, რომელიც ჩემს სტუდენტებთან ერთად და ჩემს მეგობრებთან ერთად ზოგჯერ განმიხილავს, მაგრამ ესაა ჩემი პოზიცია, რომ არანაირი გეომეტრიული პროგრესიით ტექნიკის და ტექნოლოგიების განვითარება არ ხდება, ხდება მხოლოდ ციფრული ტექნოლოგიების. აი ეს თქვენ თვლით რომ მხოლოდ ციფრული ტექნოლოგია ვითარდება გეომეტრიული პროგრესიით, დანარჩენი ვერ ეწევა მას? ვერ ეწევა არა, ის მიდის ბუნებრივი, ანუ მე შევეცდები ახლა ეს გავშალო მიზეშოდებრივი კონტინუუმის, ანუ ჯაჭვის ერთიანობის ფარგლებში და შევეცდები აი ეს მხარე ასე თუ ისე სულ ყოფილად დავინახოთ. ახლა რა შეასახმე? მე მაქვს ძალიან მარტივი მაგალითი კი არა, მტკიცებულება. ჩვენ თუ ავიღებთ თქვათ უკანასკნელი 100 წლის განმავლობაში როგორ განვითარდა ტექნოლოგიები და ტექნიკა პირველში როგორ განვითარდა და დავყოფთ მას 2-50 წელიწადად, აი ხო არის ახლა 2018 წელი, არა? 1918 წლიდან 1968 წლამდე იყო 50 წელი და 68 წლი და 2018 წლამდე არის კიდევ 50 წელი. და თუ ჩვენ შევადარებთ პირველ 50 წელს და მეორე 50 წელს, აღმოვაჩენთ რომ ანუ დაახლოებით თანაბრად ვითარდება ტექნოლოგიები, ტექნიკა, ან პირველ 50 წელსში მეტი აღმოჩენები და მეტი გამოგონებები მოხდა ვიდრე და დანარჩენი 50 წელი თქვენ რას ამბობთ? გაჩერდა თუ დაიხვეწა? აი მეორე 50 წელი უფრო არის დახვეწის 50 წელი. მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორე, ეს არ ეხება ციფრული ტექნოლოგიები. აი ციფრული ტექნოლოგიების აფეთქება ხდება, აფეთქება კარგი გაგებით ან განვითარების კონტექსტში და მე შევეცდები ეს კანონზომიერად აუხსნა, რასთან გვაქვს საქმე. რამდენად საშიშია და რამდენად რატომ უნდა გვეშინოდეს ციფრული ტექნოლოგიები? ხო, რატომ უნდა გვეშინოდეს? ცოტა წინ გადავხვდები და ვიტყვი რომ შიში არის ხელოვნური ინტელექტის მიმართ. ძალიან დიდ ცნობილ სახეებს და უდიდეს ფიზიკოსებს, მათ შორის სხვა ჰოკინგი, რომელიც არ არის ცოცხალი წელს გარდაიცვალა სამწუხაროდ და ვთქვათ სხვებს ახლა გვარები ჩამოთვლა არ გვინდა, მასობრივად ეშინიათ ამ პროცესის. იმიტომ რომ ადამიანმა შეიძლება შექმნას ისეთი რამ, რომელიც იქნება მერე გაბატონებული დედამიწაზე. ანუ უკონტროლო. უკონტროლო გახდება, უკონტროლო გახდება და ფაქტიურად ან ადამიანი გადაიწევს მეორე პლანზე, ან საერთოდ საშუალება შეიქმნება მის არსებობას. ეს არის ხელოვნური ინტელექტი. ეს ცოტა ფანტასტიკური ფილმი შინაარს ხომ არ გავს? არა, სამწუხაროდ არა. სამწუხაროდ ეს რეალურია. რეალურია, თუმცა თქვათ ასეთი საშიშროებები კაცობრიობა სხვადასხვა ხონია. მაგალითად, როდესაც აფეთქებდნენ პირველ ატომურ ბომბს 1945 წელს, მაშინ არ იყო არანაირი გარანტია იმისა, რომ დედამიწის ატმოსფეროს აზოტი
ზე არ გადავიდოდა ეს ჯაჭვური რეაქცია და მთელი დედამიწა საფასურად არ დაიშლებოდა, ანუ არ დაიღუპებოდა მთელი კაცობრიობა. ამისი თეორიული გარანტია არ არსებობდა, იყო ამისი ეჭვი. ცხადია, მაშინ ფიქრობდნენ, რომ ეს არ მოხდებოდა, მაგრამ ამას არ შეუჩერებია გამოსტა. გამოსტა მაინც ჩატარდა ნევადაში და ნუ მიტბერი იყო ხერასიმა ნაგასაკი და რაც მიმიღეთ ცნობილია. დიდი ანდრონული კოლაიდერის ექსპერიმენტების დროს არ იყო არანაირი გარანტია იმისი, რომ ეგრეთ წოდებული შავი ხვრელი არ ჩაიწოვდა მთელ დედამიწას. რადგან ეს შავი ხვრელის ბუნება უცნობია და სივრცე და დრო პირობითია, ჩვენ არ გვქონდა არანაირი გარანტია, რომ არ გადარჩებოდა დედამიწა. თეორიულად, ნუ ახლა ლოგიკურად და ფორმულებით არ უნდა მომხდარიყო ეს ამბავი, მაგრამ გარანტია არ არსებობდა. მაგრამ მოხდა ეს ექსპერიმენტები ჩატარდა, შეიქმნა წამიერად თუ წამის მეათასეთი დროით ეს შავი ხვრელები და არ ჩაიწოვა. ვართ არ შეიძლება დედამიწა და ასე ვთქვათ გადავჭით, მაგრამ ისიც თქვა მინდა ანალოგიური სიტუაცია გვაქვს ხელმოური ინტელექტის შემთხვევაში. ჩვენ არ გვაქვს არანაირი გარანტია იმისი, რომ ხო მე ვცდილობ რომ სამრეწველო დიზაინის თემას არ ავწვდე, მაგრამ ეს პირდაპირ კავშირშია დიზაინთან და ზოგადად ტექნოლოგიებთან. ჩვენ არ გვაქვს არანაირი გარანტია იმისი, რომ ხელმოური ინტელექტი არ გაბატონდება დედამიწაზე. და აქეთკენ მიდის ყოველგვარი. თუმცა ეს ვერ აჩერებს ადამიანს, რომ შექმნას პირველი. დიახ, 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 და მე რომ მკითხოს ადამიანმა, ხელოვნური ინტელექტის მატარებელი რობოტები და ასე. კი, ჩემი აზრი, რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში არ არის არც თქვა დაფილფილების და ცია სამეთყველის და რაღაცა, აუ თქვა, უთყვარი ჭეშმარიტება, მაგრამ ეს ერთი ადამიანის აზრია, მაგრამ პირადად მე მიმაჩნია, რომ ხელოვნური ინტელექტი პირიქით გადარჩენა იქნება. გადარჩენა იქნება კაცობრიობის და არა დაღუპვა. და რა მახსოვდელობაში, აი რატომ? თავის დროზე ინტელექტი რო გაუჩნდა ადამიანს, როდესაც ადამიანი იყო ცხოვრ, ნუ ჩვენ ახლა ევოლუციური მეცნიერული იმით ჩარბლაბაკოთ, ხალი რელიგიური ინტერპრეტაციით, ხო ჩვენ ვარგობთ ევოლუციური მეცნიერული ინტერპრეტაციით, ადამიანს არ გააჩნია არანაირი ფიზიკური საშუალება იმისათვის, რომ ის გადარჩენილიყო აი ამ ევოლუციის. სხვა შეს ადამიანის რამდენიმე ჯიში გადაშენდა, მათ შორის ნეანდერტალელები, მაგრამ ეს ცალკე თემაა. ჰომო საპიენსები აგერ ვართ და გაუბატონ დედამიწაზე და ყველაფერს ბატონობრივი გავხდეთ. მაშინ როდესაც ჩვენ არ შეგვიძლია არც ფრენა, არც სირბილი, ისე როგორც სხვა ცხოველებს, არ გვაქვს არქები, ეშვები, კბილები, ისე ანუ გადარჩენის საშუალებები. ყველაზე ნაკლები თეორიულად ჩვენ არ გვაქვს და რის გადარჩენ? გადარჩენ ინტელექტი, ხო? ნუ ახლა კიდევ თუ ჩვენ ამას კიდევ მიუბრუნდებით სხვა დროს, თქვა შეიძლება ჩაუღმავდეთ, ახლა არ მინდა სიღრმეებში წავიდე. ინტელექტმა გადაარჩინა ადამიანი, თუნდაც იმიტომ, რომ მან შეძლო იარაღი შექმნა და თუ ატყობთ ახლა პარალელს, რომ ახაც უკვე იარაღებთან არის ყველაფერი დაკავშირებული. საბოლოო ჯამში გამოდის, რომ ყოველი ეპოქის გვირგვინი მაინც საუბარი მოქმედებების კენ. არა, აქ მარტო სამწუხაროდ იარაღზე არ არის, ახლა პარალელს შრომის იარაღზეც და თქვა ნებისმიერი იარაღზეა საუბარი. ერთი არის იარაღი და მეორე არის მომავალი დაგეგმილი პროცესების წინასწარ მოდელირება ტვინში. ანუ წინასწარ შექმნა გარკვეული სცენარი, როგორ ინადირო, როგორ მოიყვანო მოსავალი, როგორ დაიჭირო ცხოველი, როგორ დაიჭირო თევზი და შემდეგ მისი ვარირება მოახდინო ტვინში. აი წინასწარ პროექტის შექმნა, წინასწარ ჩარჩარ, ეს რადიკალურად ცვლის სურას, ძალთა ბალანსის სურას. ასე რომ და ხელოვნური ინტელექტი რას იზამს ახლა ჩვენს ეპოქაში? აი ამ პარალელთან მიმართებაში თავისუფალი, ანუ ჩვენ ახლა ასე არ დაგვიგეგმავს საუბარი, მაგრამ მე მგონი სწორად კარგად მიდის, კარგად. საერთოდ არ დაგვიგეგმავს ასე. კარგად მიდის. მე რომ გითხოს ადამიანმა, მე არ ვარ თქვა სოციოლოგი, პოლიტიკოსი, ეკონომისტი, თუმცა სამრეწველო დიზაინი ნაწილ-ნაწილ ცოტ-ცოტას ყველაფერს გულისხმობს. ეს არ არის მარტო ხელოვნება, არ მარტო ინჟინერია, არ მარტო ტექნოლოგია. ამაზე ალბათ საშუალება გვექნება ვისაუბროთ. მაგრამ ნათელია, რომ დღეს მსოფლიოში დიდი პრობლემებია მოსალოდნელი სიმდიდრეების გადანაწილების თვალსაზრისით. ახალმა ტექნოლოგიებმა, ახალმა რობოტიზაციამ და მექანიზაციამ მასობრივად გამოანთავისუფლა მუშახელი. ადამიანები დარჩებიან და მომავალში კიდევ უფრო დარჩებიან, მეტი ადამიანი უსახმოდ სამუშაოს გარეშე და სიმდიდრის მომსახურების ფასეულობების გადანაწილების კონტრასტი კიდევ უფრო გაიზრდება. ანუ რაც შეიძლება, რაც უფრო გავა დრო და ეს არ არის დიდი დრო, მე ვლაპარაკობ 2-3 ათეულ წელიწადს. ანუ მე ვლაპარაკობ იდეაში, რომ შეიძლება მეც კი მოვესრო ამ პროცესების დასაწყისს და მიმდინარეობას, აი ამ შორეულ წასულზე ვლაპარაკობ.
კიდევ უფრო გამძაფრდება ეს ურთიერთობები და ამის დამარეგულირებელი მექანიზმი ბუნებამ მე ესე ვიცახ ესე ვამბობ ესე ვიტყოდი რომ დაიწყება სამშობიარო ტკივილები რომ შეიქმნას ახალი ფორმაცია, ახალი საზოგადოებრივი წყობილება და ეს არ არის რა თქმა უნდა კომუნისტური ან სოციალისტური და როგორც ადრე ვთქვა ევოლუციის ახალ ეტაპზეა საუბარი. რომელიც ჩემი აზრით ეს არის ბლოკჩეინი, ეს არის ხელოვნური ინტელექტით მართული, კოორდინირებული და ერთ სისტემად გაერთიანებული დედამიწის ეკონომიკა, მართვა, აუცილებლად კრიპტოვალუტა და აუცილებლად ხელოვნური ინტელექტი. ანუ ბლოკჩეინი, კრიპტოვალუტით და ხელოვნური ინტელექტი. აი ხელოვნური ინტელექტი ზუსტად იქნება იმ ფუნქციის მატარებელი კაცობრიობისთვის, რაც თავის დროზე ადამიანისთვის ადამიანის ინტელექტი წარმოადგენდა და გადაარჩინა. მაგრამ ახლა უკვე როგორი მომენტია. ბატონო ჯუმბერ, ერთი წამით გაგაჩერებთ, ახლა მახსენდება ერთი ძველი რუსული ფილმი, სადაც არის საუბარი, რომ ტელევიზია ჩაანაცვლებს თეატრსა და აი ესეთ ცოცხალ ხელოვნებას ძალიან მალე. თითქოს რაღაცა მსგავსი სიუჟე და ფილმის გმირი ამას იმეორებს ფილმის დასაწყისში და ფილმის ბოლოს. არ მოხდა? არა, არ მოხდა. ეს ტელევიზორი თვითონაც პრობლემაა. იმიტომ რომ ტელევიზორი ჩაანაცვლა კომპიუტერმა. ამიტომ დღეს ამ მოწოდებული ხო, აი, ტელევიზია ჩაანაცვლა კომპიუტერმა, თუმცა ცოცხალი ხელოვნება არ ჩაკვდა ამ ფონზე. არ ჩაკვდება. და რაღაცა ისეთი სიუჟეტი მგონია, რომ აი ეს თქვენ ამბობთ, რომ ხელოვნური ინტელექტი მოიცავს თელ მსოფლიოს, მოხდება მსოფლიოს გლობალიზაცია, ადამიანები დარჩებიან უმუშევრები. არა, პირიქით ის დაასახლებს უკეთესად. ანუ იმაში მე გადარჩენას ხედავ, მანამდე რჩებია მუშევრები, როდესაც ამას კაპიტალისტური წყობილების, ვთქვათ, ყველაზე მაღალი რანგიც კი ვერ უზრუნველყოფს, იმიტომ რომ ეს პროცესები აქეთკენ მიდის. ახლა ჩვენ როგორ ვამბობთ, რომ კაპიტალისტური წყობილება ცუდია, რომ უკეთესია არ მოს. ყველაზე კარგი ეს არის, დღესაც აქვს გასაუბრებას, ხო? არანაირი სხვა რევოლუციები არ გინდა, ხო? ვიცით, რაც მოიტანა ამ რევოლუციებმა. ხო, კიდევ ერთი ესეთი ჩართვა მინდა გავაკეთო, ისე ძირითადი ლეიტმოტივი რო არ დაგვიწყდეს ისე რომ ჩემი პრობლემა ერთ-ერთი საუბრის ზოს პრობლემა არის ასეთი რომ როდესაც ვლაპარაკობ რამე იდეოლოგიაზე ვლაპარაკობ იმ იდეოლოგიის პოზიციიდან და იქნება შთაბეჭდება რომ მე მივეკუთვნები იმ იდეოლოგიას ანუ მე როდესაც ვლაპარაკობ მაგალითად რაღაც რელიგიაზე თქვა ისლამზე და ვლაპარაკობ ისლამის პოზიციიდან უკვე ჩდება ეჭვება ეს კაცი მუსულმანი ხო არ არის მუსულმანობაში ცუდი არაფერი არ არის და ჩემი პატივისცემა მუსულმანებს და განსაკუთრებით ქართულ მუსულმანებს მაგრამ არ ვარ მუსულმანი მათემატიკებელი ქრისტიანი ვარ ხო თქვა თუ მე ვლაპარაკობ კრიშნაიდებზე კრიშნაიდების პოზიციიდან ჩდება ეჭვება ანუ თქვენ ახლა საუბრობთ ახლა მე ვლაპარაკობ ისე კი არ გამომიდეს რომ მარქსიზმი და ვლაპარაკობდე თუმცა მარქსი და თუ ეს შესაძლებლობა იქნება, რა თქმა უნდა, ბევრ ამაში მართალი აღმოჩნდა ლენინიზმის განსხვავებით. აი ლენინი ყველაფერში რაშის მას მიეწერებოდა მარქსიზმის განვითარება, აღმოჩნდა ყალბი და ყოილი. და თუ ამის რაშს გულისხმობ თუ დაგჭირდება ან დაგვირეკავენ ან ვთქვათ, რაღაც გავშიფრავ და უფრო დეტალურად ვიმე, თუმცა ამას ახლა არ ჩაურვავდებით და ახლა გავყვე ჩვენ ძირითად ხაზს. ანუ მე ვლაპარაკობ რომ ხელოვნური ინტელექტი არათუ არ დაუბას კაცობრიობას, არამედ გადაარჩენს ახალ საფეხურზე აიყვანს, ისევე როგორც თავის დროზე ინტელექტმა, ბუნებრივმა ინტელექტმა აიყვანა ადამიანი, გახადა ადამიანი. ახლა აქ არის ერთი ნიუანსი. ძალიან რო არ მოუწყდეთ სამრეწველო დიზაინს, ერთი ნიუანსი დავიწყვი მარტო რომ ხელოვნური, ესა ბუნებრივმა ინტელექტმა ადამიანი კი გახადა სამყაროს დედამიწის ბზანებელი. მაგრამ ეს იმიტომ რომ ბუნებრივმა ინტელექტმა იცის რომ ის ვერ იარსებებს ფიზიკური სხეულის გარეშე. ამიტომ, ნუ ყოველ შემთხვევაში მეცნიერულ კონტექსში ვლაპარაკობთ, ამას ჩვენ ვლაპარაკობთ რელიგიურ კონტექსში. შესაბამისად ინტელექტი იძულებულია მოუღაროს სხეულს. ამიტომ არის გაუმჯობესებული კვება, მედიცინა, იქ სოციოლოგია თუ როგორც არის, ანუ ადამიანი ახლა ადამიანის სხეული ბევრად უკეთესად არის, ვიდრე ის იყო თქვა 100000 წლის წინ. აი ამ ინტელექტის განვითარებიდან გამომდინარე. ანუ ბუნებრივი ინტელექტი ზრუნავს ადამიანზე როგორც სოციალურ არსებაზე, იმიტომ რომ იმ არის თავი გადაიჩინოს. იქნება თუ არა ანალოგიური მდგომარეობა ხელოვნურ ინტელექტს არ ვიცით.
აი აქ არის ფუნდამენტური სავარაუდოდ არ უნდა არ ექნება მაგისი პრობლემა, იმიტომ რომ იმას ხეულის გადარჩენაზე არ მოუწევს. ისეთ მიდის რომ თქვა პროგრამაში თავიდან უნდა ჩაიდოს ის რომ ის ებორჩილებოდეს ადამიანს და ის იყოს ადამიანზე დამოკიდებული. მაგრამ როდესაც ის რამდენიმე ჯერ კი არა შეიძლება რამდენიმე 1000 ჯერ უფრო ძლიერი იქნება ა ვიდრე ადამიანი ინტელექტუალურად ის ადვილად გაშებრავს ამ ჩადებულ კოდს და მოხსნის ამ კოდს ხო ბუნებრივი ანუ ფანტასტიკურად ჟღერს მაგრამ ეს არის რეალური და ხელური ინტელექტზე თუ მე დავუბრუნდები უბრალოდ ერთი მომენტი მინდა ვთქვა გასაკუთრებით ახალგაზრდებს და უთხრა არანაირი ხელოვნური ინტელექტი ჯერ საერთოდ არ არსებობს არავინ არ მოგატყუოთ ხელოვნური ინტელექტი ინტელექტის ადამიანისეული გაგებით ანუ ადამიანის ინტელექტის მაგვარი ან ადამიანის ინტელექტის დონის კი არა შედარებითიც მიახლოებულის საერთოდ არ არსებობს. მაშინ წეღან არამბობდით რომ თქვენ თვითონ მოესწრებით ალბათ იმ პერიოდს. მაშინ იქნება, იმიტომ რომ როდესაც ის გაჩნდება ეს გაბატონდება. გეომეტრიული პროგრესის სწრაფად გაიზრდება მისი სიმძლავრეები და უცებ გაგვასწრებს. ჯერჯერობით ის პროგრამები, რომელიც ახლა ითვლება ხელოვნური ინტელექტად, ეს არის ალგორითმული პროგრამები. რომლების კონკრეტულ საქმეს ადამიანზე უკეთესად აკეთებენ, რა თქმა უნდა. აი გეტყვით მაგალითად ესეთ მაგალითს. ყველაზე ძლიერი კომპიუტერები, სუპერკომპიუტერები, რომელიც ახლა ცხადია ასეთები არ არიან, ჩვენ სახში გვაქვს ისეთი მთელი დარბაზებია ეს სუპერკომპიუტერები. ჯერ კიდევ შაშანი იყო ჩინური და იყო ნომინალური სიმძლავრე იყო 93 პეტაფლოპსი და ამას გავშიფრავ, რას ნიშნავს. მაგრამ წელს მას გაუსრო ორმა ამერიკულმა სუპერკომპიუტერმა, რომლის ერთი სიმძლავრე არის 95 პეტაფლოპსი და ყველაზე ნომერ პირველი ის არის 153 პეტაფლოპსი. ახლა არის ეს პეტაფლოპსი. ახლა არის პეტაფლოპსი. მოკლედ პეტაფლოპსი არის კვადრილიონი ოპერაცია წამში. კვადრილიონი არის 1.15 ნულით. გასაგებია ანუ როდესაც სოფლიოში ყველაზე ძლიერ კომპიუტერს აქვს 153 პეტაფლოპსის სიმძიმე, ესა სიმძლავრე, ეს იმას ნიშნავს, რომ ის წამში ნომინალურად ასრულებს 153 კვადრილიონ ოპერაციას წამში. ახლა რა არის ტვინის სიმძლავრე, ადამიანის ტვინის სიმძლავრე? რა თქმა უნდა, ეს პირდაპირ ასეთი ეთეულებით პირობითია, ასე არის, ზომ ეს სხვა მექანიზმი, ის სხვა მექანიზმია, არსებობს სხვადასხვა აზრები, სხვადასხვა შეხედულებები, მაგრამ აი ყველაზე ფანტასტიკურ შემთხვევაში 10 არ აღემატება. ძირითადად ეს არის 2-4 პეტაფლოპსი, 2-4 პეტაფლოპსი, 6 და ნუ აი ზოგიერთი ანუ იქნება 10-მდეც იყოს. ის არის 153. ეს არის 10. გასაგებია. მაგრამ ეს 10 რიცხვითი შედარებები შთამბეჭდავია. ანუ მაგრამ ვერანაირი ის სიმძლავრეები ვერ შეედრება. სხვა შეიძლება რუსული, ყველაზე ძლიერი ლომონოსოვი არის 2.4 პეტაფლოპსი, ან ძალიან სუსტია. სადაც B85-75 ადგილზეა. ახლა ამის სპეციალისტი მე არ ვარ კიბერნეტიკის სპეციალისტი, არ ვარ თქვა ციფრული ტექნოლოგიების სპეციალისტი, მაგრამ სამრეწველო დიზაინი გულისხმობს ხელოვნებას, ტექნოლოგიას, ფილოსოფიას, სოციოლოგიას, ინჟინერიას. ეს ყველაფერი ერთად ჰარმონიულად შეათანხმოს. ვცდილობ ჩვენ, აი როგორც ესე ვიტყვით ხოლმე პულსი გვიდევს ტექნოლოგიაზე, იმიტომ რომ ვერახა რასაც ვამბობ, ამას არ იტყვის კიბერნეტიკოსი. კიბერნეტიკოსი იტყვის, რომ არსებობს ხელოვნური ინტელექტი, ის ადამიანზე ძლიერია, მაჭადარი მოუგო ადამიანს, მან ის უკეთესად მართავს თვითვინავს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. თქვა იქ ვიღაცა თქვა რელიგიური მოყვაზე იყოს, რომ ეს საერთოდ შემაგისეულია, ეს საერთოდ არ უნდა გადასაშენდეს. აი, დიზაინი და განსაკუთრებით ინდუსტრიული დიზაინი არის სუსტად ისეთი ბალანსი, სადაც ერთი მხრივ დამოკიდებული ხარ მაგაზე, მაგრამ მეორე მხრივ მაიზამეს ვერ მოგატყუებენ რეკლამით. ახლა რამდენი ტერმინის გაჟღერდება ხელოვნური ინტელექტი, იმედად ეს არის რეკლამა, რომ ეს არის ხელოვნური ინტელექტი. სიამოვნებაში ეს ხელოვნური ინტელექტი არ არის ინტელექტის ადამიანისეული გაგებით. მაშინ რა გაგებით არის? ტყუია, და არ ტყუიან. იმიტომ რომ ინტელექტს არ აქვს განმარტება, დეფინიცია არ აქვს და არსებობს სხვადასხვანაირი განმარტებები და აი ამ სხვადასხვანაირი განმარტებებით ინტელექტი ეს არის ინფორმაციის გადამუშავება, რეაგირების ფორმა. ამ კუთხით არსებობს ეგრეთ წოდებული კომბოსტო თხა ადამიანის საფეხური, ანუ კომბოსტოსაც აქვს ინტელექტი, იმიტომ რომ ის რომ ვთქვათ ამინდი შეიცვლება, იკვრება, როდესაც მზე ამოდის გაიშლება, ანუ ინფორმაციას ღებულობს და რეაგირებას ახდენს. მაგრამ ის ვერასოდეს ვერ იგებს თხამ რატო შეჭამ. ან თხა არის ის, მაგრამ რა არის?
კომპოსტო არის ხა. ხო? და შესაძლოა თხა უფრო მაღალი ინტელექტია, ბევრად უფრო მაღალი ინტელექტია და ჭამს ამ კომპოსტოს, რომელიც უფრო დაბალი ინტელექტია. და თხა მიროსოს ვერიგებს, რომ მისი თავი მტერი მგელი კი არა, არამედ ადამიანია. ადამიანია, იმიტომ რომ არც ერთი მგელი არ ჭამს იმ თხას, რომელსაც ადამიანი ჭამს, ხო, ბუნებრივია. შესაბამისად, ადამიანის ინტელექტი მისი სულად გაუგებარია და მიუწვდომელი და შესაბამისად საშიშროებას მაშინ ვერ ხედავს. და ვაი თუ ჩვენც ასე ვართ და ვიქნებით. რო ჩვენ ვერ შევარჩიეთ ჩვენს მდებს რეალურად ჩვენ ზედა დონეზე ვაქვს და ის აკონტროლებს ჩვენს ყოფნა არ ყოფნას და ეს უკვე ესეთი ჰიპოთეზის დონეზე ახლა მოდი ისიც ვთქვათ როგორ უნდა დააბალანსოს სამრეწველო დიზაინმა აი ტექნიკურად ყოფიერებაში აი ეს ამდენი ინფორმაცია და მოაქციოს ხელოვნების ჩარჩოებში კარგი ოღონდ მე ესე გავაკეთებ რომ სანამ მოვალ სამრეწველო დიზაინამდე რომელიც არის ინდუსტრიული დიზაინი ჯერ აი ამ ტექნოლოგიებიდან და მეცნიერებიდან მოვიდეთ თვითონ ინდუსტრიული რევოლუცია ბაბა მე რა ამ ინდუსტრიული რევოლუციების პროდუქტი არის სამრეწველო დიზაინი ამ ინდუსტრიული დიზაინი არა ის ეტაპები რასაც გადის ჩანასახი საშვიროსნოში ნაცრად აჩვენებს ევოლუციურ გზას, ყოველ შემთხვევაში ძუძუმწოვრებში, რომელსაც ჩვენც მივაკუთვნებით ბიოლოგიურად, თუ როგორ ჩამოყალიბდით ჩვენ როგორც ადამიანი. და ადამიანის გაჩენიდან მისი სიბერემდე განვითარების ეტაპები აჩვენებს ზოგადად კაცობრიობის განვითარების ეტაპებს. ამას შეიძლება ანალიზი, თორემ ყველაფერი არის სახეზე. ესე იგი, ის რაც ხდება სიარული სწავლით, აი ბავშვი როდესაც სწავლობს სიარულს შეხოყავს ჩვილები. ანუ თქვენ ხოყავთ ჩვილები, ჩვენ მეგობრები ვართ და ზოგჯერ შენობით ვლაპარაკობ. აი ფეხზე წამოდგომა, ანუ ხელების გამონთავისუფლება ბავშვისა. იგივეა რაც ჰომო ერექტუსი, ანუ გამართულად მოსიარული ადამიანის ეტაპი კაცობრიობის ისტორიაში. ახლა ხო, ახლა ადამიანმა ორ ფეხზე რო დაიწყოს სიარული, იმით გამოუნთავისუფლდა ხელები სხვა საქმისთვის. თუ ხელები რო სხვა საქმისთვის ჭირდებოდა, იმითომ დაიწყო სიარული, ეს თალკე საკითხებია, ფაქტი დაკვერცხის. ხო, ფაქტი დაკვერცხის ამბავია, ფაქტად რჩება, რომ ადამიანს გამოუნთავისუფლდა ხელები, რომ ეკეთებინა სხვა რამე. და ეს არის რადიკალური ცვლილება მის ცხოვრებაში. იგინე ხდება ბავშვის ცხოვრებაში. ის როცა დგება ხელები მას უთავისუფლდება და მას შეუძლია სხვა რამების გაკეთება. ახლა მეორე ეტაპი არის მეტყველება. მეტყველება ეს არის კომუნიკაციის უნარი, ხო? აი მეტყველებიდან დაწყებული იგივე გააკეთა კაცობრიობა, როდესაც მეტყველებაზე გადავიდა, რატო მოხდა, როგორ მოხდა, ახლა ამას ჩვენ ჩაურბავდებით. მაგრამ იგივე ხდება ბავშვი სწავლობს. ის მე გავხატავს ემოციებს უკეთესად და იგივეს გამოხატავს ინფორმაციას და ცვლის ინფორმაციას. შემდეგი ეტაპი, მოდი სწავლის ეტაპი. ის ღებულობს გამოცდილებას, სწავლობს და შემდეგ პარალელურად და ცოტა თავმიმდევრობით მოდი სულიერი მომენტების განვითარება და ხდება პიროვნება და ამის შემდეგ მოდი რეპროდუქცია. ამის შემდეგ მოდი რეპროდუქცია. ახლა ეს ყველაფერი რა შუაშია? იგივე მოხდა კაცობრიობის ისტორიაში. იგივე ხდება ბავშვის განვითარებაში. აი ეს იგივენაირად ხდება ინდუსტრიულ რევოლუციაშიც. ანუ ევოლუციას აქვს თავისი კანონზომიერებები, მას შეიძლება დაკვირვება, მას შეიძლება კვლევა, თორემ ყველაფერი სახეზეა. ჩვენ ახლა გვაქვს 4 მე-4 რევოლუცია მზადდება. ანუ პირველი ინდუსტრიული რევოლუცია ეს არის 4-ის მანქანა. აი ეს 4-ის მანქანა არის ხელების გამონთავისუფლება რო იყო ბავშვთან და პირველ ყოფილი ადამიანში რო ხელების გამონთავისუფლება ის ეტაპი არის ტექნოლოგიურ კონტექსტში. იმიტომ რომ კუნთის ენერგია შეიცვალა შიგაწვის ენერგია, ნუ გარეჭვის ენერგია, ოქსის მაგა გარეჭვის ის არის ენერგია. ანუ შეიქმნა ძრავა. და ამან გამოიწვია ახალი ეტაპი. დაიწყო ინდუსტრიული რევოლუცია. მეორე ეტაპი ეს არის ევტროფიკაცია.
ევტროპიკაცია პირდაპირ გავს მეტყველების დაცვას. ეს არის კომუნიკაციის დაცება. პირველში ევტროპიკაცია არის განათება, ეს არის მედია საშუალებები, ეს არის და ასე შემდეგ. ხო, აი ძალიან გავს, ხო? ძალიან. კი ბატონო, კი ბატონო. მესამე ეტაპი, ეს არის კომპიუტერიზაცია. კომპიუტერიზაცია ზუსტად გავს ინფორმაციის დაგროვებას, ინფორმაციის გადამუშავებას. აბსოლუტურად. და შემდეგ მოდის, რასაც მე როგორც ვფიქრობ, ბლოკჩეინის ეპოქა თავისი ხელოვნური ინტელექტითა და კრიპტოვალუტით და ეს იქნება უკვე ეს არის რეპროდუქციული ეტაპი. არა, რეპროდუქციული კაცობრიობის ის იქნება, როდესაც ალბათ მარსზე სხვა პლანეტა გამოაცხადებს დამოუკიდებლობას, ადამიანები იქ ჩასული ადამიანები გამოაცხადებენ დამოუკიდებლობას. ეს ახლა ფანტასტიკა არის, ეს ფუტუროლოგია. ცოტა მოდის ვიხდი რომ ეს კაცი რამ გააგიჟაო არ თქოს ვიზიონა ამ კლას რატომაც არა თქოს ახლა ძალიან საინტერესო თმიდის თემა ხო ასე ახლა წამოვა იქინე ხდება ხელოვნურ ინტელექტში შესაბამისად ახლა უყური როგორი მომენტია როდის მოხდება ეს აი როდის უნდა მოხდეს ეგრეთ წოდებული ეს ბლოკჩეინის და ხელოვნური ინტელექტის გამატონება და კრიპტოვალუტის შემოსვლა და ასე შემდეგ კრიპტოვალუტის შემოსვლა დაწყებული ხო მაგრამ ის არ არის ის იდეუმება ხშირად და ზოგადად აკრძალულია ანუ ეს დაახლოებით იგივე გზას გადის თუმცა მაინც არსებობს რაღაცა მაგრამ იგივე გზა გაიარა ქაღალდის ფულმა ქაღალდის ფულს ჩინეთში არავინ არ ცნობდა სანამ მონღოლებმა არ დააძალეს ხუებს ანუ როგორ შეიძლება და ქაღალდს ქონოდა ფასი ხო, მაგრამ მოვიდა დრო და დღეს ეს ჩვეულებრივი ამბავი, იმიტომ რომ მანამდე ფულს ჰქონდა დამოუკიდებელი ღირებულება, ოქრო, ვერცხლი, სპილენძი იყო, ის იმ წონის ღირებულების იყო, რასაც თვითონ ჰქონდა ამ პროდუქტს. და მე აგერ ქაღალდის დაბეჭდილი ქაღალდი ფული აუთრას და არ მეიღო ის თავიდან. იგივე ხდება ახლა. ანუ კი, პროცესი არის აბსოლუტურად ერთი და იგივე და ის მომენტი, რომ კრიპტოვალუტა უკვე არსებობს ასა ამა თუ იმ ფორმით, უკვე იძლევა იმის ფიქრის საფუძველს, რომ ეს გარკვეულ წილად ჩაანაცვლებს მას შემდეგ, რაც ხელოვნური ინტელექტი გაბატონდება კი არა, აიღებს თავის მოვალეობას და იქნება ბლოკჩეინის სისტემა მთელ მსოფლიოში მოდებული. ახლა როდის იქნება ეს ამბავი? ლოგიკურად, ნუ ცხადინაც ისარმეთველი არ ვარ, ესე იგი არც ვანგა ვარ, არც ნოსტრადამუსი და არც კაბულია, მხოლოდ მეჯვარია. ხო, მხოლოდ მეჯვარია. ანუ თუ ჩვენ გავითვალისწინებთ იმას, რომ პირველი ეტაპი, ანუ ორთქლის ზავის გაბატონება და შექმნა მოხდა მე-18 საუკუნის შუახანებში, ევტროფიკაცია მოხდა მე-19 საუკუნის შუახანებში, კომპიუტერიზაცია დაიწყო მე-20 საუკუნის შუახანებში. ანუ თითოსაუკუნეში ჭირდება დაახლოებით, ახლა ზუსტად 100 წელი ის ვერ ვიტყვით, პირობითა დაახლოებით ასას, უნდა ვივარაუდოთ, რომ 21 საუკუნის შუახანებში დაახლოებით ეს პროცესები არის მოსამოდნელი. და შესაბამისად, ამათ კიდევ ერთხელ ვადასტურებ, რომ არანაირი დაჩქარება ტექნოლოგიური არ ხდება, ხდება მხოლოდ ციფრული ტექნოლოგიების და განვითარების დაჩქარება, დაჩქარებულ ტექნოლოგიებში განვითარება, რომელიც მიგვიყვანს ხელოვნურ ინტელექტამდე, მიგვიყვანს ბლოკჩეინამდე და მიგვიყვანს კრიპტოვალუტამდე. მოდი, ჩვენს მსმენელს კიდევ ერთხელ შევახსენებ ჩვენი ტელეფონის ნომერს. კი ბატონო, უნდა მოსულიყავი სამრეწველო დიზაინამდე. და გადავიდეთ სამრეწველო დიზაინზე, ეს არის 0 79 02 02 303, მობილური ოპერატორიდან დაუმატეთ 0 და შემოვერთდით ჩვენს ძალიან ცხოველ საუბარს. კი, ნუ ცხოველი ცოცხალს ნიშანს. ახლა კი ბატონო. ხო, ზოგადად ძველი ქართულით. ხო. ახლა გადავიდეთ სამრეწველო დიზაინზე. ახლა სად არის ამ სამრეწველო დიზაინი? სამრეწველო დიზაინი პირდაპირ მიმულია ეკონომიკაზე, პირდაპირ მიმულია ინდუსტრიაზე. სამრეწველოს ჩვენ ქართულად თქვით, რომ ინდუსტრიული დიზაინი ქვია იმას. და ეს არის გარკვეულწილად ხელოვნური გარემოს ორგანიზება. ანუ დღეს დიზაინი, არსებობს ვიწრო გაგები დიზაინი, ეს არის სამრეწველო დიზაინის გულისხმობ, თორემ განსაკუთრებით ქალბატონებში დიზაინ ტერმინი დიზაინი ასოცირდება სამოსის დიზაინთან. ანუ გრაცოდი ინტერიერის დიზაინი და ასე შემდეგ. მაგრამ ეს რასაკულე დიზაინია. მაგრამ мама თუ დედა ვთქვათ, დიზაინის არის სამრეწველო დიზაინი და ეს ყველა ვიწრო სპეციალობა დიზაინში არის აი ამ სამრეწველო დიზაინის სეგმენტი. საბოლოო ჯამში და იქიდან გამოსული, ხო? შესაბამისად, ინდუსტრიული დიზაინი დღეს არის გლობალიზების მასობრივი მოდების სტადიაში. დღეს ის ვითარდება ძალიან სწრაფად და ძალიან, ასე ვთქვათ, დიდებული ნაბიჯებით. იყო დრო, ნუ მე-20 საუკუნის ვთქვათ 50-იან წლებამდე, 60-იან წლებამდე, როდესაც ტერმინი დიზაინის მაგივრად იხმარებოდა არქიტექტურა. მაგალითად, ვამბობთ ავტომობილის არქიტექტურა, სკამის არქიტექტურა, რა ვიცი, და ნუ
სახლის აკეთებდა ხო თავისთავად და თავისთავად. და დღეს ხდება პირიქით პროცესი. დღეს ჩვენ უკვე ვსაუბრობთ არამატო ავტომობილის და სკამის დიზაინზე, არამედ სახლის დიზაინზე, ქალაქის დიზაინზე, გარემოს კეთილმოწყობის დიზაინზე. ჩვენ ვლაპარაკობთ გადა თუმცა არც არ შეცვლილა. ხო, არც არ შეცვლა. არქიტექტურა დიზაინი პრინციპში ერთი და იგივეა. უბრალოდ იმას აქვს უფრო უპირატესად უძრავი ქონება, დიზაინს აქვს უპირატესად მოძრავი ქონება, თუმცა არის გადაკვეთის ეს პრინციპულა სხვადასხვა რამე არ არის. ეს ну თავისი სპეციფიკებით, მაგრამ ძალიან ახლო მდგომი დარგია და ფაქტობრივად ერთი ჯოხის ორი ბოლოა. აი ზუსტად ერთი ჯოხის. ან ერთი მეტის ორი მხარეა. და გადაწყვეტილი მნიშვნელობით ჩვენ შეიძლება ვისაუბროთ სახელმწიფო მოწყობის დიზაინზე და შეიძლება ჩვენ ვისაუბროთ როგორც პირობითი გამოთქმა, როგორც მეტაფორა. როგორც მეტაფორა შეიძლება სამყაროს დიზაინზე ვისაუბროთ. იმიტომ რომ სამყაროს დიზაინზე ჩვენ იმიტომ ვისაუბრებთ პედაგოგი გაგებით რომ სამყარო ბუნებრივია და არ არის ხელოვნური და ამაში არავინ გიკითხება სამყარო. როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ დიზაინზე როგორც მოწყობაზე, როგორც გადაწყვეტაზე, როგორც აგებულებაზე, აი გადასვლას ყოფილია კონსტრუქცია, აი თქვა სამყაროს კონსტრუქციაზე, დედამიწის საზოგადოების კონსტრუქცია, სახელმწიფოს კონსტრუქციაზე, ჩვენ გადატანით იმ მნიშვნელობით და როგორც მეტაფორა, არაპირდაპირი გაგებით, მაგრამ ჩვენ შეიძლება უკვე ვისაუბროთ დიზაინზე. ეს არის გლობალიზაციის მისი გაფართოების პროცესი, მაგრამ ჩვენ შევეხეთ ხელოვნურ ინტელექტს, რამდენად არის შესაძლებელი ხელოვნური ინტელექტი შემოვიდეს დიზაინში, ჩვენობრივ პროექტირებაში, ესე საინტერესოა. Ну, დღეს ახლა ციფრული ტექნოლოგიებით ხდება ყველაფერი, დაპროექტება და 3D პრინტერები და რობოტიზაცია წარმოების და მაგრამ ეს არ არის ჯერ ხელოვნური. ეს თქვენ სტუმარი ყავდათ ასე რამდენიმე ხნის წინ სოფია მიიღეთ. ხო, სოფია ყავდა, ну ეს ცალკე თემაა, მაგრამ სოფიას სხვათაშორის სოფიის ქართული ჩაცმა იყო ჩვენი პედაგოგი, ჩვენი კურსდამთავრების და კურსდამთავრებული და დღეს ერგონომიკის პედაგოგი შორინა გოგიაშვილის დიზაინის ჩვენ სოფიას ჩავაცვით და მაგრამ სოფია არ არის ამისი, სოფია არის დიდი თოჯინა. არა, მე უბრალოდ მაგალითად მოვიყვანე ამ ფოტოს. სოფია როგორც დიდი თოჯინა არის სოფიოში ალბათ საუკეთესო, მაგრამ ეს არის ესეთი სამიზიტო ბარათი. ის არ არის რეალური ხელოვნური ინტელექტი, რომელიც ხო, თუ ასეთი ძლიერია ხელოვნური ინტელექტი ამდენ ოპერაციას ასრულებს წამში, რატომ ვერ აზროვნებს? ეს საკე თემაა და თუ თქვა ვინმე შეგვეკითხება ან რაღაცა, ამაზე პასუხი ძალიან მარტივია, უბრალოდ ახლა ამას არ ჩავკრავთ და ისევ არ მივბრუნდეთ და ისევ დავბრუნდეთ დიზაინში რა როლი აქვს ციფრული ტექნოლოგიებს, რა თქმა უნდა ციფრული ტექნოლოგიებს ან მთლიან დიზაინით გასაგებული, მაგრამ გადამწყვეტი ამის წარმართველი რა თქმა უნდა ადამიანია. რა თქმა უნდა დიზაინერია, რა თქმა უნდა მხატვარია, რა თქმა უნდა პროექტის ავტორია ან ავტორთა ჯგუფია. თუმცა ძალიან რეალურია და პირველ რიგში უკვე არსებობს ასეთი პროგრამები, ძალიან რეალურია რომ ახლო მომავალში შეიქმნას საპროექტო პროგრამები, რომლების წინასწარ შეყვანილი მონაცემებით თვითონ მიიღებენ გადაწყვეტილებას თუ როგორი იყოს დიზაინი, მე ჩვენ ის მოგვეწონება არ მოგვეწონება, იმას შეგვიძლია შეიძლება ჩვენ 100,000 ვარიანტი შემოგთავაზოთ, იქიდან ჩვენ 5 ავირჩიოთ ცირკვაზე და გადაწყვეტი ალბათ მაინც ჩვენ ვიქნებით, ანუ ადამიანები ვიქნებით. მაგრამ პროექტირების სფეროშიც, არქიტექტურაში, დიზაინში თუ პროექტირების სხვა დარგებში, მანქანათმშენებლობაში, რობოტომშენებლობაში ადამიანები ჩვეულებრივი ამბავია აუცილებლად გაჩნდებიან და ჩნდებიან უკვე და იქ არის იქნება ეგრეთ წოდებული კრიტიკული მომენტი, როდესაც რობოტები თავიანთ თავს დაიპროექტირებიან და შექმნიან. ანუ გახდება რეპროდუქცია. კი ბატონო, ეს არის რეპროდუქციული ეტაპი. უბრალოდ ეხა მაინტერესებს, სად არის აქ ადამიანის შემოქმედებითი აზროვნება? აქ ხო არ დაიკარგება? ხო, ახლა როგორი მომენტია? მე მგონია რომ არანაირად არ იკარგება, ყოველ შემთხვევაში თვალსაჩინოზე გამოჩენილ ჰორიზონტზე. ანუ დიზაინერებს მარტო ის ფუნქცია თუ დაგრჩებათ და არა მარტო დიზაინერებს, რომ იდგეთ და აი მას 100,000 ვარიანტიდან თუნდაც ერთი აირჩიოთ, რა გამოდის? ხო. ხატონა. სად არის მაშინ შეკრებას, კორექტირებასაც ცხადია დიზაინერი გააკეთებს, იმიტომ რომ დიზაინერი განსაზღვრავს რა მოეწონებათ ადამიანებს. ახლა მე ის თქვა მინდა, ახლა მომენტი მინდა ვისარგებლო და თქვენი არაჩვეულებრივი ფერწერა და თქვენი არაჩვეულებრივი მხატვრობა ხო ვიცი და ხო ვიცი რა პრობლემებია მენტალობაში, რა არის მხატვრობა და რა არ არის მხატვრობა
და თქვა ციფრული ნამუშევრები, ციფრული ტექნოლოგიის შესაძლებლობები, ნამუშევრები არის თუ არა ხელოვნება, თუ ხელოვნება არის, ის დასაჩვენ კლასიკურად ეძახით ხელოვნებას. საქმე იმაშია, რომ ციფრული ტექნოლოგიები ამ შემთხვევაში, ყოველ შემთხვევაში ამ ეტაპზე არის მხოლოდ გამოხატვის საშუალება. ისევე როგორც ფუნჯი, ისევე როგორც ფანქარი, ისევე როგორც თქვა სახაზავი ან ტილო ან იყო დრო, როდესაც არსებობდა ფუნჯი. დღესაც ზოგიერთ თქვა აფრიკულ ტომზე ჯოხით ხატავს და ფუნჯი არა აქვს სიტყვაზე. იყო დრო, როდესაც ზეთის საღებავები არ იცოდნენ. თქვა მთელი რენესანსი მანამდე იმით იყადებოდა ბუნებრივი იმას რა ქვია სამუშ საღებავები. კვარცხლბუნი და ტემპერა ტემპერი ხატებოდა. შემდეგ და მთელი რენესანსი ფაქტიურად სხვა საკითხებთან ერთად, იქ იდეოლოგიურ საკითხებთან და რაღაცა ტექნოლოგიურ მოწებას ერთად, თვითონ ზეთის საღებავების გამოგონება მას დააჩქარა და ანუ კი ბატონო, თუმცა ეს ფაქტორი იყო იარაღი ადამიანის ხელში, როგორც ამბობთ თქვენ. ჯერჯერობით იარაღია ციფრული ტექნოლოგიები ადამიანის ხელში, თუმცა ხაზგასმით ჯერჯერობით. კი. და თუ აი ეს გეომეტრიული პროგრესით გავარდა წინ ხელოვნური ინტელექტი, როგორც თქვენ ამბობთ, თან ძალიან მოკლე ხანში ფუნქცია ახდარჩება. ხო, ახლა ჩვენ გვაქვს ერთი გამოსავალი ამ ეტაპზე მაინც, რომ რომ ინტელექტი არსებობს როგორც რაციონალური, ისე ემოციონალური ინტელექტი. ანუ ინტელექტი არ არის მარტო რაციონალური აზროვნება. ეს არის ემოციონალური ინტელექტი ჩანასახიც კი არ არის ჯერ. არა, ემოციონალური ინტელექტის საუბარი არა მგონია რომ კიდევ ძალიან დიდი ხნის განმავლობაში იყოს რობოტიზაციის მხრივ და ხელოვნური ინტელექტის კუთხით. თუმცა ადამიანის ხოვრებაში შეიძლება აღარ დარჩეს ამისი ადგილი, თუ აი ესე დამოკიდებული გახდა. ადამიანი შეიძლება, ადამიანი არ იქნება ისეთი, ანუ სხვა ღირებულებები იქნება, სხვა ფასეულებები იქნება. ჩვენ არ შეგცვალა მობილურმა ტელეფონმა, არ შეგცვალა ავტომობილმა. ემოციურად ნაკლებად მგრძნობიარენიც გავხდით, დამეთანხმებით. დავაგვირდეთ რა პროცესები მიმდინარეობს. აი ხომ ერთ-ერთი ყველაზე უფრო ტექნოლოგიურად განვითარებული ქვეყანა რა, პლუს განსაკუთრებით ციფრული ტექნოლოგიებით არა, გახდა თუ არა ადამიანი უფრო ბედნიერი? არ გახდა ადამიანი ამით უფრო ბედნიერი. რა ვიცი თუ არ გახდა, საიდან მასკვით? რამდენი ანტიდეპრესანტი იყიდება, რამდენი ადამიანი ამთავრებს სუიციდით? აი სტატისტიკას დავხედოთ, არაფრით ადამიანი უფრო ამ სტატისტიკის დინამიკა სულ დავაგვირდეთ, არანაირი გაუმჯობესება სიბედნიერის კუთხით არ არის. თუმცა არის ცვლილებები, რომ ცოტა იუმორი რომ შემოვიტანო, 30% მამაკაცებისაგან მიდრეკილია რობოტი ქალებისადმი და არანაირი ქალებისადმი. ასეთი რეალობა გვაქვს. კი ბატონო, ასევე სიზარმაცისადმი მე უფრო, იმიტომ რომ დაიოლდა ცხოვრება რაღაცა კუთხით და ადამიანი ბუნებრივად არ არის აქტიური, საკმაოდ ზარმაცი არსებაა და თუ მას გამზადებულ უკმას ჩაუდებ მშვენივრად მიიღებს და საბოლოო ჯამში წარმომიდგება ეხა ესეთი სურათი, რომ კაცობრიობა ზის კომპიუტერებთან, ეს ზოგადად ვამბობ და ეს მხოლოდ იმ მასალას იღებს და იმ შეკვეთებს და ესე ვთქვათ რილაქსეთით ის დაჭერით ყველაფერს იღებს გამზადებულ უკმას, რასაც ეს ხელოვნური ინტელექტი მიაწვდის და საერთოდ რა გამოდივართ. მე გეტყვი ახლავე. ფერმაში გამოზრდილი ცხვირი. მე გეტყვი ჩემს მოგზარებულას და ახლა დადგა ჟამი, როდესაც მე უნდა შევებრძოლო მაგს, ანუ რასაც მაგს არ მეთანხმები მე. ანუ შრომამ კი არ შექმნა ადამიანი ჩემი აზრით, არამედ ცხოვრების გაადვილების სურვილმა შექმნა. ანუ ის სიზარმაცე, რომელიც ახსენეთ, იმდენად ზარმაცია ადამიანი, რომ აი ამ სიზარმაცემ, ну, ასე დავარქვა ჭალებში, ცხოვრების გაადვილების სურვილმა შექმნა ადამიანი. ანუ ინტელექტის ჩემი აზრით, ჩემი მოგზალებული აზრით, ერთ-ერთი ფაქტორი გარდა გადარჩენისა, ну, გადარჩენა და გადარჩენილის შემდეგ უკვე ადვილი ცხოვრების სურვილმა აფიქრებინა და აფიქრებინა და აფიქრებინა ადამიანს, როგორ გაეადვილებინა ცხოვრება. და მივედით ინტელექტის, ну, ეს რა თქმა უნდა გამარტივებული მოდელია, ცოტა იუმორნარევია, ამის პირდაპირ თქმა და პირდაპირ დაჭერებაში, მაგრამ რაღაცა ამაში არის, რომ ადამიანი რა თქმა უნდა, კი, ადამიანი რა თქმა უნდა ცდილო, არა მარტო ადამიანი, ნებისმიერი არსება ესეა. იმიტომ რომ საბოლოო ჯამში
საბოლოო ჯამში მიზანი რა არის? მიზანი არის ბედნიერება. და რა არის ეს ბედნიერება? ბედნიერება საბოლოო ჯამში არის კარგად ყოფნა. მაგრამ ეს კარგად ყოფნა რა არის კაცობრიობისთვის ჯერ კიდევ ვერ გაუაზრებ. სხვადასხვა ეპოქაში სხვადასხვა რამეა, სხვადასხვა ადამიანისთვის სხვადასხვა რამეა. აი ზუსტად თითოეულ ინდივიდამდე დადის კარგად ყოფნის გაგების ნეტარება. აი ნეტარარიან ესენი, ნეტარარიან ესენი. ანუ ალ რატომ რელიგიაში რელიგია ჩვენ არ მეხებით, მაგრამ ეს ამ შემთხვევაში ჩვენი ნაწილია. უკვე როგორი მომენტია. ადამიანი რომ იყოს ბედნიერი, აუცილებელია რომ ეს ბედნიერება გაიაზროს. თუ გააზრებული არ აქვს თავისი ბედნიერება, ის არ არის ბედნიერი, ხო? უნდა გაიაზროს. ხდება რომ ბედნიერი. უნდა მიხვდეს რომ ბედნიერია, ხო? აი თუ მიხვდა რომ ბედნიერია, აუცილებლად იმასაც მიხვდება რომ ეს დროებითია. ესე იგი, ეს ბედნიერება უნდა დასრულდეს. რომ უკვე უბედური ხდება. უკვე უბედური ხდება. ამიტომ ადამიანს უკვე სჭირდება იმისი ან მოფიქრება, ან გამოგონება, რომ რამენაირად ეს მარადიული გახდეს. ადამიანმა იცის, უბრალოდ ინტელექტმა იცის, რომ ფიზიკურად ვერანაირად ვერ გახდება მარადიული, ხო? შესაბამისად ერთ-ერთი გამოსავალია სულიერად გახდეს მარადიული. და მთელი ყურადღება იქითკენ მიდის, რომ მთელი არსებობით სულს ვემსახურებ, სული გადავარჩინო და აი ესა რელიგიის გზა. ნუ, ყველა რელიგია ერთნაირი არ არის, უფრო ახალ შეკვაში მე აბრაჰამისეულ რელიგიებს, სოფლო რელიგიებს გულისხმობ, თუმცა ამ თემაზე უფრო მანდავს შეიძლება საუბარი ახლა ამ მოდი, ეხა ხო ჩვენი მიმართულება ცოტა სხვა. კი, ესე გამოვიდა, მაგრამ ყველაზე მეტად ეხლა მაინტერესებს რა ჩვენი რეალობა როგორია ხება? ჩვენი რეალობა, ჩვენ რა თქმა უნდა ეს ჩვენ ძალიან ტირით და მოვთქვამთ საუკუნეებს გადავასწარით ამ გადაცემით. ჩვენ შეფხოში გულისხმობ საქართველოს? თუ დედამიწას? სოფლიო რეალობა როგორია? ამ წუთას დიზაინი ყვარვის. ვისაუბრეთ ჩვენ უკვე და როგორია რეალობა საქართველოში? ეხლა ეს მითხარით. ბევრად ცუდად არის საქმე, თუმცა არ ვიცით ეს სუდია თუ კარგია. ხო, არა კატასტროფულად. ჯერ ერთი და ჩვენ ვერ ვიქნებით სოფლიო ტენდენციებისგან დამიჯნული და ისე ჩამორჩენილი თუ ვიქნებით ჩვენ რომ კვალი დაგვეკარგოს. უბრალოდ ჩვენ არა მარტო კვალიკაც არ უნდა მივყვეთ, არამედ ჩვენ უახლეს წლების ხაზია მსოფლიოს ყველაზე გამართებულ ქვეყნებს ვერ დავეწევით, ვთქვათ, რაღაცა 10-20 წელიწადში, ხო, სიტყვაზე მე დიდი იმედი მაქვს, რომ როდის მე ვიქნებით, რაღაცა ვთქვათ, 20-ულში მაინც, 10-ულში მით უკეთესი. მაგრამ მანამდე ჩვენთვის ახლა მთავარია კვალს კი არ მივყვეთ, არამედ ზურგიდან მაინც ხედავდეთ, როგორ მიდი ვიც მიდიან წინ. აი ზურგიდან სიმბოლურად ლაპარაკობ ცადია. აი ზურგიდან მაინც ხედავდეთ რომ ვაკონტროლოთ ეს მიმართულებები და მარტო კვალზე არ ვიყოთ. ეს კვალში გულისხმობ პროდუქტი. აი რას ჩვენს გარშემოდეს არაფერი არ არის თითქმის მწყლის გარდა საქართველოში გაკეთებული, ხო? ეს არის უკვე კვალი. ეს არის რა დატოვა იმ ტექნოლოგიებმა ჩვენთვის დასანახად. აი ჩვენ ამის იქითად ზურგიდან მაინც უნდა ხედავდეთ მათ მოძრაობებს, მათ ქმედებებს და ხედავთ და ქართველი დიზაინერები ყოველ შემთხვევაში რამდენიმე, ну, ვთქვათ, რაღაცა ერთი 10-ული ყავს მსოფლიო რანგის დიზაინერები და ახლა ჩამოთვლა უმადური რამეა, იმიტომ რომ სადღაც უნდა გაჩერდე და იმის იქით ვინც არიან, იმათ ეწყინებათ მე რატო არ თქვა მანამდე. კი ბატონო, არა, მოდი ჩამოთვლა ნამდვილად არ ვინა, თუმცა ნამდვილად ყავს ისეთი დიზაინერები, რომლებიც რომლისმითაც სოფლიოს ნებისმიერი ქვეყანა პირველებში და მერე მოყვება ჯაჭვური რეაქციით დანარჩენები. სხვებიც, რომლებიც ძალიან კარგი დიზაინერები არიან და ახლა მე მინდა აი მოკლედ დროში გავუკეთო შეხვედრა დემურკეზუას, ბატონ დემურკეზუას, რომელიც ჩვენ დამთავრებულია და გაერთიანებულ ემირატებში მოღვაწეობს, ასევე ჩვენ დამთავრებული და ჩვენს მეგობარ ნიკოლოზ მარკაროვთან ერთად და ასეთი წარმატებული დიზაინერები სხვებიც არიან, თუმცა ძალიან ბევრი არა. დიდი ნაწილი ინტერნეტით მუშაობს, დიდი ნაწილი ტუნინგებზე მუშაობს. აქ ჩვენთან საქართველოს მოღვაწეობენ. კი, რასაკვირველია, ტუნინგზე, იმიტომ რომ ჩვენ სერიული წარმოება თითქმის, ნუ, ძალიან ცოტა გვაქვს სამეცნიერო დიზაინის განვითარება ქვეყანაში ზოგადად. მიმულია პირდაპირ წარმოება, მრეწველობაზე და ეკონომიკაზე. ეკონომიკაზე ეს თუ არ იქნა განვითარებული. იმდენად დაჩაგრულები ვართ ამ ცუდი ეკონომიკით და იმდენად შეურაცხყოფელია სიღარიბე. ისე სულიერადაც რომ ახლა ჩემი მე არ ვარ ეკონომისტი და არა ვარ
ვთქვათ, ამ დარგის სპეციალისტები შეიძლება ჩემი ნათქვამი იყოს დილეტანტური და ესეთი ბანალური და ნაივური, მაგრამ მიფიქრია და მითქვია მეგობრებში, რომ მოდი ვინც მუშაობთ და ვინც ასე თუ ისე დაკავებული ვარ ჩვენი საქმიანობით და გვიხარია ჩვენს საქმეში მუშაობა, იგი კვირაში ერთი დღე ვიმუშაოთ რაღაცა საქმეზე, რომელიც იქნება ქვეყნისთვის. ეს ლაბარანგი არა ის შაბათობაზე, რომ შევიყარო და დავალაგოთ ხას ტერიტორია. არამედ კვირის ნებისმიერი დრო, აი თქვა მე ერთი დღე მექნება, სხვა დღე ექნება და გავაკეთოთ რეალურად ვიმუშაოთ. და არა ისე, რომ ჩვენი ხელფასებიდან ერთი დღის გადავდოთ, ის რაღაცა ფონდებში ჩაიგარგება. რეალური პროდუქტი. ცხადია, ეს ცოტა შეიძლება ბანალურია, უბრალოდ ეს ძდელობა. თუ გაქვთ წარმოდგენილი, რა შეიძლება გააკეთოთ? ნებისმიერი, მე პირად არ არის აუცილებელი დიზაინერმა, აი ხუთი დღე იმუშაოს დიზაინზე და ერთი დღე სხვა რამე გააკეთოს, თუ ეს ჭირდება სახელმწიფოს, თუ ეს ჭირდება ეკონომიკის გაღორძინებას და თუ ეს ჭირდება რამეთი შევეშველოთ ჩვენს ქვეყანას. ალბათ ამ ყველაფერს წინამძღოლი ჭირდება და მე ხო, მე ხო ვამბობ, ეს არის კეთილინების, ხო, არა, ეს არის კეთილინების რაღაცა არაპროფესიონალური, თქვა, წამოძახილი, თქვა, ეს შეიძლება არ განვიხილოს სერიოზულად, მაგრამ ყოველ შემთხვევაში თუ რაღაცა პროგრამები იარსებებს, რომ აი თქვა, ვისაც სურვილი ექნება მოხალისეობის დონეზე კვირაში ერთი დღე იმუშაოს რაღაცა ქვეყნის განვითარებისთვის, აი მედიცინაში ჩავერთვებოდი. შექმნით ასეთი პროგრამა თავად. ამას ხო, იდეაში ყველაფერი შეიძლება, მაგრამ ეს არ უნდა იყოს ლოკალური. ეს უნდა იყოს რაღაცა ჩვენი ეკონომიკის თუნდაც 1%-ით თქვათ გამაძლიერებელი და ჩვენი შიდა პროდუქტის თქვათ განვითარება რომელსაც ჩვენ იმდენი გაქვთ ნაფიქრი ამ თემაზე, ბატონო ჯუმბერ, რომ მე მგონი პროექტსაც თავად დაწერთ და სტარტაპი დავაკეთოთ რაღაცა სტარტაპი. ჩაუდგებით ამ ყველაფერს და გზასაც ბევრს აჩვენებთ. ღმერთ მაქნას უბრალოდ მე ვისურვებდი, რომ ეს იყოს სახელმწიფო დონეზე, იყოს გლობალური საქართველოს მასშტაბით და იყოს რაღაცა შედეგის მომცემ, თუნდაც 0.5%-ის 1%-ით. ვიდრე დღეს ჩვენ როგორ გვაქვს? ერთიანი შიდა პროდუქტის მატება გვაქვს 5%-ით, თქვა, ნუ 6%, რომელიც სოფლიოში ცუდი არ არის, ჩვენთვის ცუდია, იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენი ეკონომიკა პატარაა, ცოტაა და ჩვენ ახლა გვჭირდება 8-10%-ით ყოველწლიური განვითარება. თან აი ეს ახლა ეკონომიკის სფეროში არ შევდივარ და ეს საკე ნამდვილად ეს ჩემი საქმე არ არის, მაგრამ ფაქტია, რომ ჩვენ ყველა ჩვენ გვეხება, ჩვენ დაგანის ოჯახს ეხება და ფაქტია, რომ ის ნამატიც ვერ დადის რიგით ადამიანამდე, არამედ მოგებარჩება, ნუ თქვათ, ყველაზე მეტი 1000 ადამიანის ჯიბეში. კი ბატონო, შეიძლება ნაკლები. ქვეყნის ტკივილი. ხო, ნუ ამ თემას არ გავაგრძელებ, ისევ რომ მიუბრუნდეთ, რამდენი გვაქვს რა არ ვიცი? 10 წუთი. რა ორი სიტყვა ვიტყვე საფათრო აკადემიაზე? აუცილებლად ორი სიტყვა თქვენ სტუდენტებსაც უნდა თქვა. საფათრო სამრეწველო დიზაინი და ზოგადად დიზაინი რამდენიმე ადგილას ისწავლება საქართველოში, განსაკუთრებით უფრო თქვათ 60-ის ინტერიერი რაღაცა უფრო ფართოდ არის და სამრეწველო დიზაინი უფრო ვიწროდ ორი მიზეზის გამო. ერთი იმის გამო, რომ მრეწველობა აი ამ ინდუსტრია, ესე იგი ტექნიკური წარმოება ცუდი გვაქვს და ნაკლები გვაქვს და პლუს ეს არის ძალიან შრომატევადი და ხარჯიანი ელიტარული სპეციალობა. შესაბამისად, ნუ მე მაინც აკადემიის მხარეს ვარ და მიმაჩნია, რომ საფათრო აკადემია ლიდერია ამ სფეროში, ასევე ისწავლება ტექნიკურ უნივერსიტეტში და წარმატებულად, ჩემი პატივისცემა მათემატიკას მინდა გამოვხატო. სამხატვრო აკადემიაში არის დიზაინის ფაკულტეტი. ახლა ეს ისეთი ვიკიპედიასეული ინფორმაცია, მაგრამ მაინც მინდა გავაჟღერო, 7 მიმართულება არის დიზაინის ფაკულტეტზე, გარდა ამისა გრაფიკული დიზაინი არის მედია ხელოვნების ფაკულტეტზე და ინტერიერის დიზაინი არის ასევე არქიტექტურის ფაკულტეტზე. სამრეწველო დიზაინის მიმართულების მუშაობის შესახებ სამხატვრო აკადემიისა თავისუფლად შეგვიძლია გავიგოთ, ახლა ჩვენ ლაივ ფორმატში ვართ Facebook-ზე და Facebook-ზე რომ აკვირდეთ ქართულად სამრეწველო დიზაინის სამხატვრო აკადემია, იქ ამოხდება ჩვენი გვერდი და ჩვენ შესახებ წარმოდგენა შეექმნებათ. მე მინდა ახალგაზრდებს ძალიან ნაყოფიერად მუშაობდნენ, დაინტერესდნენ, არასოდეს არ იყო სამხატვრო აკადემიის დიზაინის სპეციალობები იმდენად რეკლამირებული, რამდენადაც იმსახურებენ, იმიტომ რომ ახალი პატარა ჯგუფები, ჯგუფში ჩვენთან არის 5-6. იცით, არის ძალიან ხშირად გამიგია ხოლმე შეკითხვა, რასაკეთებენ სამრეწველო დიზაინზე? რაღაცა ისე ჟღერს ხოლმე ეს დასახელება, თითქოს რაღაც ყველაფერი ძალიან ტექნიკურად და ნაკლებად შემოქმედებით. რა შედის სამრეწველო დიზაინში პედაბერი გაგებით?
ესე იგი მეტნაკლებად ყველა ტექნიკური ხასიათის პროდუქცია დაწყებული ჭიკარტით, ვთქვათ, რა ვიცი, კალმისტარით და დამთავრებული გემით და თვითმფრინავით და ავტომობილით და იახტით. ანუ ყველანაირი საყოფაცხოვრებო ტექნიკა, ყველანაირი სამრეწველო ტექნიკა, ყველანაირი ტრანსპორტის საშუალება, ყველანაირი სამედიცინო, სპორტული, თქვა, დასვენება, გართობა, სპეც ტექნიკა და ასე შემდეგ. ფაქტიურად ბოთლი, ჭიქა, დანაჩანგალი, მობილური ტელეფონი და რა ვიცი, კალმისტარი, სამრეწველო დიზაინია და ავტომობილი, თვითმფრინავი. ანუ ყველაფერი ჩვენს გარშემო არის სამრეწველო დიზაინი. ყველანაირი ტექნიკური მოძრავი ქონება და ნაწილი უძრავი, მაგალითად შეიძლება იყოს იყოს ტრანსპორტის გაჩერება თუ პარკის კეთილმოწყობა, რომელიც ასევე არის არქიტექტურის სფერო, ვთქვათ, იყოს სამრეწველო დიზაინი. აქ კვეთს არქიტექტურა. კი, ერთმანეთს კვეთს. ანუ მცირე არქიტექტურული ფორმები არის გადაკვეთა ერთის მხრივ არქიტექტურასთან, ხოლო გრაფიკულ დიზაინთან, მოგესალმებით, ასევე არსებობს გრაფიკული დიზაინი, გრაფიკულ დიზაინთან და გადაკვეთა სამრეწველო დიზაინს არის შეფუთვა. აი ესეთი არის ჩვენი რეალობა. ჩვენ ვინ არჩუნებთ სკოლას, იმაზე უკეთესად, ვიდრე ეს ჩვენს ბაზარ შეესაბამება. სამრეწველო დიზაინის მიმართულების სლოგანი არის ადაპტაცია, კრეატივი პროგრესი, იმიტომ რომ ჩვენ ყოველთვის გვჭირდება ადაპტაცია, ყოველთვის გვჭირდება იმ საბაზრო პირობებთან მორგება, რომელიც უცვლადია ჩვენს რეალობაში და ძალიან ცუდი პირობები გვაქვს, მაგრამ ვერ გებით ამ პირობებს. ჩვენი მთავარი კოზირი არის კრეატიულობა, ინოვაციურობა, განსხვავებული რაღაცების გაკეთება და ეს ყველაფერი საკუთარში უნდა მოსახოთ ჩვენს პრობლემას. აი ამ კრეატიულობას სხვა ქვეყნის წარმომადგენლებიც, სამხატვრო აკადემიების წარმომადგენლები მინდა გითხრათ, ხედავენ და დიდი მოთხოვნა სამრეწველო დიზაინის სტუდენტებზე, რომ წაიყვანონ თავიანთან, ამუშაონ და რაღაცა ის გაცვლა გამოცვლითი ურთიერთობებით შედგეს, ესეც არის ერთ-ერთი პერსპექტივა ჩვენი აკადემიისა, კონკრეტულად ამ ფაკულტეტის. ასე რომ სამხატვრო აკადემიაში ახლა მიმდინარეობს ძალიან დიდი გლობალური რემონტი. 2022 წელს გვისრულდება 100 წელი. რემონტი ალბათ წელიწად ნახევარში, მაქსიმუმ 2 წელიწადში, მაგრამ იმედი გვაქვს, რომ წელიწად ნახევარში მორჩება და იქნება ერთ-ერთი საუკეთესო ხელოვნების კერა ევროპაში და მინიმუმ აღმოსავლეთ ევროპაში, ჩვენი მინუსი ახლა არის უცხოელებთან ნაკლები კონტაქტი და უცხოენოვანი პროგრამების არარსებობა, მაგრამ ეს უბრალოდ ამ რემონტებით და აი ამ ფიზიკურად ადგილის არარსებობით არის გამოწეული და დაახლოებით 2 წელიწადში ეს ყველაფერი გასწორდება და სამხატვრო აკადემია და მათ შორის დიზაინის ფაკულტეტი და მათ შორის სამეცნიერო დიზაინის მიმართულება როგორც ყოველთვის იქნება ავანგარდში და იქნება ფლაგმანი. როგორ ეხლაც არის და მე ხა მსმენელმა ბევრმა არ იცის, მაგრამ მე ვიცი, მაქვს შეხება და ვხედავ რა ხელა რა შედეგებს აღწევთ ასეთ პირობებში და დარწმუნებული ვარ, უკეთეს პირობები რო შეგექნებათ, თქვენი შედეგები იქნება ბევრად გასაოცარი. მინდა დიდი წარმატება გისურვოთ, ბატონო ჯუმპერ, თქვენ ხმამაღლა ვიტყვი და ჩემი ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი სტუმარი ბრძანდებით, რესპონდენტი. თქვენთან საუბარი არასდროს მწყინდება და არასდროს გველევა თემას ასაუბრო. თუმცა ახლა უნდა დაგემშვიდობოთ, იმიტომ რომ გადაცემის ფორმატი იწურება და შესაძლოა ძალიან დიდი სურვილი მაქვს რომ გავაგრძელოთ ამ კუთხით ჩვენ გადაცემების გაკეთება. მიხარია რომ ვთქვათ ასე თუ ისე ნორმალური საუბარია. იმიტომ რომ ძალიან საინტერესო და მართლაც ორიგინალური თვალთახედვა გაქვთ აი ამ მოვლენების მიმართ და საინტერესო კუთხითა ჩვენებთ ყველაფერს. ახლა კი დავემშვიდობები ჩვენს მსმენელს. დიდი მადლობა. უკეთესი იქნებოდა რომ ინტერაქტივი ყოფილიყო და შეკითხვა ყოფილიყო, ჩართვა ყოფილიყო, მაგრამ იმედი ვიშენიათ რომ მომავალში ჩაერთვებიან. ნორმალური გადაცემა გქონდა, გისურვებ წარმატებებს, მიიღეთ ჩემი პატივისცემა და სიყვარული. მადლობა მობრძანებისთვის და დავემშვიდობები ჩვენს მსმენელს მომავალ შაბათამდე. ჩვენ კვლავ შევხვდებით შაბათს გადაცემით კონსტრუქცია რადიო საქართველოს ხმაზე. დიდი მადლობა. Thank you.